გამარჯობათ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. ეხლა მე მინდა დღეს ამ ვიდეოში დავანთო ორი სანთელი. ერთი სანთლით 2024 წელს გავატანთ ყველაფერ ცუდს და ნეგატივს, რისი სურვილიც გვაქვს, რომ წაიღოს და აღარ იყოს ჩვენს ცხოვრებაში, ხოლო მეორე სანთლით მოვიზიდავთ ყველაფერ კარგს მადლიერების ლოცვით, რაც გვინდა რომ შემოვიდეს ჩვენთან. დადებითი, კარგი, საინტერესო, სასურველი. მე ვარ ნათია შაი, ეს არის ჩემი არხი. გამოიწერეთ არხი და ის გახდება თქვენი არხიც. ეს არის სანთელი, რომლითაც მე ვმუშაობ. ეს სანთელი მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის არის, ანუ ისეა დაპროგრამებული და ვმუშაობ მასზე, რაც გვინდა რომ წავიდეს ჩვენგან. მათ შორის ჩემი კლიენტებისათვისაც, რაც მინდა რომ მოშორდეს მათ, როცა ესეთ შეკვეთას მაძლევენ. რას ვაკეთებთ? მე ვიტყვი ხმამაღლა, ჩემი სუბიექტურობიდან გამომდინარე, რა მინდა რომ წავიდეს და თქვენ შეგიძლიათ უყუროთ ამ ვიდეოს, შეგიძლიათ კი არა, უნდა უყუროთ ამ ვიდეოს და აყვეთ, ასე ვთქვათ, ჩემს სურვილებს და ჩაუთქვათ, ვინ გინდათ, ან რა გინდათ, რომ მოიშოროთ და წავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ვინ გინდათ ვთქვი და კი ბატონო, ადამიანიც შეგიძლიათ თქვათ, ოღონდ იცოდეთ, რომ ცუდი მას არაფერი არ დაემართება, უბრალოდ წავა თქვენი ცხოვრებიდან. ეს რიტუალი საკმაოდ ძლიერი არის და უფრო გაძლიერდება, რაც უფრო მეტი ადამიანი უყურებს მას, ამიტომ გააზიარეთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ უფრო მეტად დაიმოხტება ეს ენერგია და უფრო მეტად იმოქმედებს და თქვენ იცით, რომ როცა რიტუალს აკეთებთ, აუცილებელია გააკეთოთ შესაწირი. შეგიძლიათ ჩვენი არხის გასავითარებლად გააკეთოთ ეს შესაწირი და შეგიძლიათ ვინმე სხვისთვის გაიღოთ, აბსოლუტურად თავისუფალი ხართ ამაში. ანგარიშის ნომერი იქნება დადებული, არ ხართ ვალდებული კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ეს ჩემს ანგარიშზე მოხდეს, ანუ ამ არხის განვითარებისთვის მოხდეს, თუმცა გამიხარდება თუ ესე მოხდება, შეგიძლიათ სურვილისამებრ და თქვენი გადაწყვეტილებისამებრ გაიღოთ, ოღონდ უნდა გაიღოთ. მაშ ასე მოეშვით, მოდუნდით, არ დაიძაბოთ და წაიღოს ის 2024 წელმა, რაც გაგვახსენდება ახლა. თუ ახალი წლის დადგომამდე რაღაც არის კიდე რო გაგახსენდათ, შეგიძლიათ თავიდან ჩართოთ ეს ვიდეო და თავიდან უყუროთ ამას და თავიდან ჩაუთქვათ რა გინდათ რომ წავიდეს. მე მინდა რომ 2024 წელმა წაიღოს ომი. მე მინდა რომ 2024 წელმა ჩვენგან წაიღოს შური, მე მინდა რომ 2024 წელმა ჩვენგან წაიღოს სიდუხჭირე და სიღარიბე. მე მინდა რომ 2024 წელმა ჩვენი ქვეყნიდან გაიყვანოს რუსული ენერგია, რუსული ძალა, რუსული მმართველობა, ყველაფერი რუსული. მე მინდა რომ 2024 წელმა წაიყვანოს ჩვენგან უვიცობა, გაუნათლებლობა. მე მინდა რომ 2024 წელმა წაიღოს ვალები. მე მინდა რომ 2024 წელმა წაიღოს ჩაგვრა. მე მინდა რომ 2024 წელმა წაიღოს უიმედობა. მე მინდა რომ 2024 წელმა წაიღოს უსიყვარულობა. მე მინდა რომ 2024 წელმა წაიღოს მტერი. მე მინდა რომ 2024 წელმა წაიღოს შური. მე მინდა რომ 2024 წლიდან წაიღოს ბოროტის მსურველები. მე მინდა რომ 2024 წლიდან წაიღოს ჭორი. მე მინდა რომ 2024 წლიდან წელმა უფრო სწორად წაიღოს თვალი. მე მინდა რომ 2024 წლიდან ვინც ამ ვიდეოს უყურებს, მისგან წაიღოს ნეგატივი. მე მინდა რომ ვინც ამ ვიდეოს უყურებს, 2024 წელმა წაიღოს ყველაფერი ნეგატიური აზრები, ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ამოიღოს თავიდან ნეგატიური აზრები, უიმედობა, სკეპტიციზმი. წაიღოს. წაიღოს, წაიღოს. ამინ. მე მინდა რომ ვინც ამ ვიდეოს უყურებს, მისგან წაიღოს უბარაქობა, უსიყვარულობა. სხეულებრივი ტკივილები წაიღოს. თუ რამეს ტკივათ, შეგიძლიათ თქვათ, ჯანმრთელობის პრობლემები წაიღოს. წაიღოს, წაიღოს, ამინ. ეხლა მე გავჩერდები, თქვენ შეგიძლიათ თქვენი პირადი რაიმე ნეგატივი უთხრათ, რაც გინდათ რომ წაიღოთ და გაატანოთ 2024 წელს. ასე ვთქვათ, აი ამ სანთელს, ეხლა რომელიც ანთია. კიდე რამე გაგახსენდეთ, რაც მე არ მithქვამს, შეგიძლიათ დაამატოთ და წაიღოს. არ შეიძლება თუ თქვენ არასწორი ხართ, ჩაუთქვათ ისეთი ვინმე, ან არაეთიკური რამ რო წაიღოს, ეს თქვენ უნდა იყოთ მართალი და სპექტაკლი უფალთან და თქვენ სინდისთან, რაც გინდათ რომ გაატანოთ 2024 წელს. არ შეიძლება ამ რიტუალის შავმაგიურად გადაკეთება, ანუ კარგი რამის წაღება უსურვოთ ვინმეს ან რამეს, იმიტომ რომ მოგიბრუნდებათ უკან. ეს არის დაცული და ეს ასე იქნება. ამინ, ამინ, ამინ. მხოლოდ ატანთ ნეგატივს და ხართ მართლები უფალთან და საკუთარ სინდისთან. ახლა ვანთებთ მადლიერების სანთელს. რაც გააძლიერებს და მოგვიტანს სიკეთეებს 2025 წელს. ესეც ჩვენი მადლიერების სანთელი. ესეც ჩვენი მადლიერების სანთელი. და ვამბობთ აბსოლუტურად ყველაფერს, რისი მადლიერებიც ვართ ჩვენ. თქვენი გულიდან ამოსული უნდა იყოს ეს სიტყვები. მე მადლიერი ვარ უფალო შენი, რომ გამაჩინე და დამბადე დედამიწაზე. მე მადლიერი ვარ ამ პლანეტის, დედამიწის. მადლიერი ვარ ჩემი მშობლების, მათი მშობლების და კიდე მათი და მათი მშობლების, იმიტომ რომ არა ისინი მე არ ვიქნებოდი დაბადებული. მადლობელი ვარ ჩემი შვილების. მადლობა მინდა გავუგზავნო და სამყაროს უთხრა მადლობა, რომ ჩემ ცხოვრებაში იყვნენ ექიმები. თამუნა, რამაზი, ნოდარი, ვადიმი, რომლებიც დამეხმარნენ, რომ მყოლოდა ორი შვილი. მადლობა ექიმებს, რომ ზრუნავენ ჩემს ჯანმრთელობაზე. მადლობა მინდა გავუგზავნო ჩემ მეუღლეს, იმიტომ რომ ყოველთვის მიდგას მხარში. მადლობა მინდა გავუგზავნო ჩემ მეგობრებს.. მადლობა მინდა უთხრა უფალს და სამყაროს, რომ მაქვს სახლი, რომ მაქვს პური არსებობისა. მადლობა მინდა უთხრა ჩემ ქვეყანას, იმიტომ რომ რაღაც საოცარ კავშირს ვგრძნობ მასთან და ძალიან მიყვარს და ვგრძნობ, რომ მასაც ვუყვარვარ. მადლობა მინდა უთხრა სამყაროს, რომ ვარ ჯანმრთელი, მაქვს თავი, ორი ხელი, ორი ფეხი. მადლობა მინდა უთხრა ყოველი დღისთვის, ყოველი შანსისთვის, ყოველი წარმატებისთვის, ყოველი მოსული სიხარულისთვის. და მადლობა მინდა გითხრათ თქვენ, ჩემო მაყურებლებო და მინდა რომ ეს მადლიერება, ჩემგან წამოსული მადლიერება მოვიდეს თქვენთან და იგრძნოთ სიყვარული, სითბო, ხვავი, ბარაქა, ჯანმრთელობა, აი ესე შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში, ამას გისურვებთ. ყველას თითოეულ თქვენთაგანს, ვინც ახლა უყურებს ამ ვიდეოს, მე გიძღვნით მადლობას ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ მე ვგრძნობ თქვენ სიყვარულს, თქვენს მადლიერებას, ზოგი გამოხატავს ამას, ზოგი არ გამოხატავს და მე ვაფასებ ამას, ამ ენერგიით ვცოცხლობ, ეს ენერგია მანიჭებს მე დიდ ბედნიერებას, ამიტომ მადლობას გიხდით თქვენ, მადლიერებას გამოვხატავ. მადლიერებას გამოვხატავ ყოველი შანსისთვის, რომ ახალი ცოდნა შევიძინო. მადლიერებას გამოვხატავ სამყაროსთვის, რომ რა მისიაც მომანიჭა, რა მისიაც მაქვს და მადლობა, რომ მიმიყვანა იმ გზამდე, რომ მე ამ მისიას ვაკეთებ. გემსახურებით. და მე მინდა, რომ ეს მადლიერება გაიზარდოს, გადიდდეს და შეიკრას დიდი წრე ამ მადლიერების, ვინც ეხლა უყურებს ამ ვიდეოს, ნახავს ამ ვიდეოს, გახდეს ძალიან დიდი წრე, ძალიან დიდი ენერგეტიკული, ასე ვთქვათ, სივრცე, ბურთი, რომელიც ავსია ოქროსფერი სინათლით, სიკეთის სინათლით და ეს მადლი გაზიარდეს ყველა ჩვენთაგანზე. თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ კიდე, რისთვის ხართ მადლიერი. და შეგიძლიათ აი განცდა სადამდეც გაქვთ ახალი წლის დღეების განცდა, ეს ვიდეო ნახოთ ყოველ დღე. და ეს მადლი გადმოვიდეს თქვენზე, ამუშავდეს, იგრძნოთ სიკეთით, სიყვარულით, ბარაქით, ჯანმრთელობით, რაც გისურვეთ, ეს მადლი, გადმოსული მადლი, ეს ენერგია. მე ვარ ნათია შაი და გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. ძალიან დიდი სიყვარულით და იმედით, რომ ჩვენ უფრო გავბევრდებით, გავდიდდებით და რაც ვთქვი, ჩვენგან დარჩება წარსულში წყენა, შური, ბოღმა, ტკივილი, შფოთვა, ნერვიულობა, ნეგატიური განცდები, ნეგატიური ფიქრები, ყველაფერი დარჩება და ჩვენ ძალიან ბევრნი ავივსებით სიყვარულით, სათნოებით, სიკეთით, ერთგულებით, გამძლეობით, ჯანმრთელობით, ბარაქით და ეს ენერგია უნდა გაივსოს, გადიდდეს, გაბევრდეს, იმიტომ რომ კეთილი ადამიანები ბოროტებას არ ქმნიან, კეთილი ადამიანები არ არიან აგრესორები, კეთილი ადამიანები არ იწყებენ ომს და როცა ეს ენერგია გადიდდება, გაბევრდება, სამყაროში იქნება გამარჯვებული მშვიდობა. და არა მონური მშვიდობა, გამარჯვებული მშვიდობა. და აი გაიმარჯვოს ჩვენს ქვეყანაში სიყვარულმა, თავისუფლებამ და ჩვენი ქვეყნის ერთიანობამ და დიდებამ. ამინ. შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით.